Senator Sajo, Dava de Bebizus, the diagnosis Tasad Genet, Helachauris, Municipal that is Parmerabs, Metalitris Ganol, Bashisho, Zet, Gamgo, Bastan, Arsabu, Mobilur, Gups, Mimarton. But had the show that Arad Ginon, Dava de Bulim Senaris, Nimushimets, a consultant, and Bistakan Miron Sus, the diagnosis that recommended Sebi Dava de Beptan Sabzovelot. Permerabs had Gilza, Dauric, the Batsa Informatio booklet, a bit fundamental, Revis outsable Bisham Toshik, Inimushi, Laboratoria, Shigada Examneba, Sidenets, Dazusta Bulibasuati, Rizvada Shigarta, but Snobili. Specialist Shepas a bit Boldrus. Განსაკუთრებით გააქტიურდა თხილის სოკოვანი დაავადებები. Კობულეთში მსგავსი შემოწმების შედეგად თხილის რამდენიმე ნიმუში ბაქტერიულ დაავადებებზე ეჭვის გამო დამატებითი კვლევისათვის ლაბორატორიაში გადაიგზავნა. კონსულტაციები აჭარის სხვა მუნიციპალიტეტში მცხოვრე ფერმერებთან მომდევნო დღეებში შედგება. Salian Sudat Savida, Shiri Tsumabida, among Gamoiz, Dava Debata, Isako Baby, Romanovic, Agmosh Desigo, Nazari, Ruhi Sidamble, Chirak, Momses, Shesabamisi Broshura, Sadazaris, Mititabuli, to Rava Deb Shunda Moktes Zamlova, Sham Kimika David, Sirita Twin Club Midis, Mam Tawa Debis, Cells, Indina Cells, Kansako. Требулат ხელშემწყობი პირობა არის კლიმატური მაქფერველობაში ჭარბობს სოკოვანი დაავადებები ბაქტერიული დაავადებები საეჭვობთ ზოგიერთ კულტურაზე განსაკუთრებით იმათა დაავადებებმა თხილის კულტურაში რაც არასასიამოვნო და არასასურველი არის პრობლემები არის ვაზთან დაკავშირებით პრობლემები არის ციტრუსებთან დაკავშირებით პრობლემები არის განსაკუთრებით ბოლოყანებში თხილთან დაკავშირებით ძალიან ბევრი რეგავს სამინისტროში ბევრმა მიმართა ინსტიტუტსა გადავწყვიტეთ რომ ერთობლივად ეს ჩაგვეტარები და ჩვენ ვართ მოწოდებული რომ მივიღოთ საუკეთესო ხარისხის პროდუქცია გადამწყვეტი არის მომნელებელი დაავადებების წინააღმდეგ სწორი დიაგნოსტიკა და შესაბამისად სწორი დიაგნოზის დასმა და შემდეგ მკურნალობის ღონისძიებები.